ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დიაგნოზის ისტორი, ვინაიდან პაციენტისათვის განსაზღვრავს შემდგომ მკურნალობას, შემდგომ ტაქტიკას. თუ ექიმი, ონკოლოგი, ქირურგი რა გადაწყვეტილებას მიიღებს პაციენტთან მკურნალობას მიმართ. შესაბამისად, ჩვენი დასკვნები არის ერთ-ერთი იმთაგანი, რომლის ერთობლიობის გათვალისწინებით მკურნალი ექიმი, ონკოლოგი იღებს გადაწყვეტილებას კონკრეტული პაციენტის მკურნალობის მენეჯმენტთან დაკავშირებით. დიაგნოზიდან გამომდინარე და იმ პარამეტრებიდან გამომდინარე შეფასების საშუალება ჩვენ გვაქვს, შეგვიძლია განსაზღვროთ დაავადების მიმდინარეობა, პროგნოზი და გამოსავალიც. თუმცა მაინც კონკრეტულად ჩვენი დიაგნოზი აღებული ამოწყებული კონტექსტიდან სხვა კონტექსტიდან არ წარმოადგენს იმ ამოსავალ წერტილს, რაზეც არის დაფუძნებული დაავადების პროგნოზი მაგალითად. მაგრამ ჩვენი დიაგნოზი არის ის ფუნდამენტური ამომავალი წერტილი, საიდანაც იწყება და